სხვა ციურ სხეულებამდე პირველ რიგში კაცობრიობას ყოველთვის აინტერესებდა ჩვენი პლანეტის ბუნებრივი ციური თანამგზავრი მთვარე. ის მხოლოდ მიმდევარი არაა. მთვარე მნიშვნელოვან პროცესებშია ჩართული, რათა დედამიწაზე ის ჰარმონია შენარჩუნდეს, რაც ჩვენ და სხვა არსებებს სიცოცხლეს გვაძლევს. თუმცა მთვარის მიმართ გარდა ცოდნისა გაცილებით დიდი ინტერესი გვაქვს. ეს ინტერესები კი ტექნოლოგიური განვითარების კვალდაკვალ სულ უფრო იზრდება და იხვეწება. ამ ეპიზოდში მინდა დეტალურად და უფრო ღრმად ვისაუბროთ მთვარის ათვისების ინტერესზე, პერსპექტივასა და ტექნიკურ შესაძლებლობებზე. მოდი უფრო ახლოდან გავეცნოთ მთვარის პოტენციალს და უახლეს გეგმებს მასზე დასახლების შესახებ. სამეცნიერო და სამოქალაქო დასახლებები მთვარეზე. ჩვენ მივდივართ მთვარეზე, უпроსორად ვბრუნდებით და ამჯერად ვრჩებით. ეს არის ამერიკის მთავრობის, NASA-სა და მათი მრავალმხრივი საერთაშორისო და კომერციული პარტნიორების ერთობლივი გეგმა. და თუ მათ შეეძლებათ ამ გეგმის რეალობაში მოყვანა, მაშინ ბევრი პრობლემის გადაწყვეტა მოუწევთ, ვიდრე უბრალოდ ხალხის მთვარეზე დაშვება. მართალია, დაშვებაც რთულია, მაგრამ სულაც არ არის ყველაზე რთული ნაწილი. ჩვენ ეს უკვე გავაკეთეთ, მაგრამ შემდეგი ამბიცია სრულიად ახალია. ჩვენ მთვარეზე უნდა ავაშენოთ საცხოვრებლები, ანუ ბაზები, ფაქტობრივად პატარა ქალაქი უცხო ციურ სხეულზე და ზუსტად არავინ იცის ეს როგორ მოხდება. თუმცა დღის წესრიგში გვაქვს პრაქტიკული და ინოვაციური გადაწყვეტილებები დედამიწის მიღმა არსებობისათვის. შესაძლოა გაიფიქრო, რომ ეს არის ძალზე შორეული იდეა, მაგრამ გეტყვი, რომ არა. დღეს კაცობრიობა ტექნოლოგიური და ინოვაციური თვალსაზრისით უფრო მეტისთვისაც კი არის მზად. უბრალოდ ამისათვის სათანადო პოლიტიკური ნება არ არსებობს, რადგან ზედ სახელმწიფოები ერთმანეთთან ომითა და პირველობისთვის ბრძოლით არიან დაკავებული. შესაბამისად, მეტი ფინანსები და ინვესტიციები არა კოსმოსური თუ სამეცნიერო მიმართულებებით, არამედ სამხედრო სფეროებში იდება. შესაბამისად, ეს აფერხებს კაცობრიობის დიად მიზანს, სიცოცხლე გაიტანოს სამყაროს სხვა კიდეებში და ამით დედამიწის ერთგვარი სახლი ალტერნატივაც მოძებნოს. რა იცი რა ხდება? თავდაპირველად უნდა ვისაუბრო იმაზე, სად განთავსდება მთვარის ბაზა. მთვარეზე უამრავი ადგილია და ბევრ მათგანზე წარსულში ადამიანები უკვე დაეშვნენ. ეს უნდა იყოს საშუალო ზონა, ღია, უსაფრთხო ადგილი, რომ გამარტივდეს დედამიწასთან რადიოკომუნიკაცია. მაგრამ ეს იყო 1960-იან წლებში. ახლა კი ამდენი ხნის შემდეგ, როცა ვბრუნდებით მთვარეზე სრულიად ახალი ტექნოლოგიით, ჩვენი მიზანია გაცილებით უფრო საინტერესო ადგილი. მთვარის სამხრეთ პოლუსი შევარჩიოთ. ეს რეგიონი სავსეა იმპაქტური, ანუ მეტეორების შეჯახებებით წარმოქმნილი კრატერებით, მთათა ხაზით და უძველესი ვულკანებით. ზოგიერთი დაბალი ვალე და კრატერის ფსკერი მუდმივად ჩრდილშია. ეს ადგილი მზის სინათლისგან მილიონობით ან მილიარდობით წლის განმავლობაში დაცული იყო და სავარაუდოდ წყლის ყინულით არის სავსე, რომელიც ასტეროიდებმა და კომეტებმა გადაიტანა მთვარეზე. მთვარეზე დასასახლებელ ადგილს ეძებს ყველა, ვისაც გამართული კოსმოსური საქმიანობა აქვს, დაწყებული შეერთებული შტატებიდან დამთავრებული ინდოეთით. რუსული კოსმოსური ინტერესები და ამბიციები კი დიდი ხანია ციმბირს მიეყინა. თანამგზავრებიც ვერ გააქვთ ნორმალურად კოსმოსში, არათუ მთვარის ბაზებზე იზრუნონ. სამაგეროდ მეზობელი ქვეყნების დაბომბვისთვის საჭირო ბომბებს ამზადებენ. ეს ისე რიტორიკული გადახვევა. მაინც რომ გვახსოვდეს ვინაა ჭეშმარიტი მტერი. NASA-მ გამოავლინა 13 შესაძლო დაშვების ადგილი არტემისის პროგრამისთვის. აქ მზის ნათება მცირეა, მხოლოდ კრატერის კიდეზე ან დაბალი მთის მწვერვალზე, რომლებიც გარშემორტყმულია ღრმა ჩრდილით და რთული რელიეფით. ეს იქნება გამორჩეული ტერიტორია სამეცნიერო აღმოჩენებისთვის. ამავე დროს სახიფათო ადგილი ადამიანთა ცხოვრებისა და მუშაობისთვის, კვირებისა თუ თვეების განმავლობაში. რით ვიწყებთ? გზებით. დიახ, სადაც მივდივართ, გვჭირდება გზები, დაშვების პლატფორმები და სხვა მყარი ზედაპირები, რომ ოპერირება და მშენებლობა შევძლოთ. პრობლემაა მტვერი. მთვარის ზედაპირი დაფარულია შედარებით თხელი, თუმცა წარმოუდგენლად მსუბუქი და ფაფუკი ულტრა წვრილი მტვრით. მთვარის ქვიშის თითოეული მარცვალი მჭრელია, გატეხილი მინის მსგავსად. აპოლოს მისიიდან ცნობილია, რომ ის აზიანებდა ასტრონავტთა სკაფანდრებსა და ჩაფხუტის შუშას. მტვრის კიდევ ერთი ნეგატიური მხარე ის არის, რომ ჩარჩენადია.
მტვერმა, რომელიც Lunar Roving Vehicle-მ დააგროვა, გათბობის სისტემის გაუმართავება გამოიწვია, რადგან რადიატორი გადატვირთა. მთვარის ნიადაგი, იგივე რეგოლითი, შედგება კლდის ნატეხებისა და მინერალური ნაერთების ფრაგმენტებისგან, ასევე კომეტების დარტყმებით წარმოქმნილი და ვულკანური მინებისგან. ამას გარდა სპეციფიური კომპონენტებისგან, რომელიც მხოლოდ მთვარეზეა ნაპოვნი. მას აგლუტინატები ეწოდება. ამ სხვადასხვა კომპონენტის თანაფარდობა მნიშვნელოვნად განსხვავდება ნიადაგის შემადგენლობის მიხედვით. სწორედ ასეთი ნაზავი ხდის მტვრის ნაწილაკებს საშიშს. როცა ატმოსფერო არ არსებობს და გრავიტაციაც მცირედია, ერთი ფაბუკი მტვრის ნამცეცსაც კი შეუძლია შორს გადაფრენა. ამას აპოლო 12-ის ისტორია მოწმობს. ასტრონავტები ეცადნენ, რაც შეიძლება ახლოს მისულიყვნენ მათგან 180 მეტრში მდებარე მთვარის აპარატ Surveyor 3 პრობთან, რომელიც იქ მანამ გაუშვეს წლების წინ. აღმოაჩინეს, რომ Surveyor-ის ზედაპირი დაზიანებული იყო მტვრით, რომელსაც ლენდერის ძრავები მწყობრიდან გამოეყვანა. ამიტომ, თუ მშენებლობა და უსაფრთხო გადაადგილება გვინდა მთვარეზე, ვაწარმოოთ უწყვეტი აფრენა და დაშვება. მტვრისგან მაქსიმალურად უნდა განთავისუფლდეთ. ეს ნიშნავს გზებს, პლატფორმებს და მყუდრო სამუშაო ზონებს ბაზის გარშემო. მოკლედ, დაგვჭირდება ეგრეთ წოდებული მარტორქის ნესტო, ავღანეთში მყოფი ამერიკელი სამხედროების მიერ გამოგონილი ტერმინი. ეს არის სპრეის სახით ქიმიური ნივთიერება, რომელიც ქვიშას მყარ მასად გარდაქმნის, რაც გადაადგილებას მაგალითად ჯავშან ტრანსპორტიორისთვის აიოლებს. პოპულარული იყო ავღანეთში, ყვითელ ქვიშას მყარად გადააქცევდა. თუმცა, ეს არ არის იდეალური გამოსავალი, რადგან მისი გადაზიდვა დედამიწიდან უნდა მოხდეს. ამიტომ უფრო მდგრადი ალტერნატივაა მთვარის ზედაპირის გაყინვა. ეს ასევე შესაძლებელია ESA-ს ექსპერიმენტული პროექტის PA-ის ფარგლებში, სადაც გამოიყენება სიმულირებული მტვერი და ძლიერი ლაზერი, რათა ქვიშა იქცეს თხევად მასად და შემდეგ როგორც მინა, იქცეს მყარ ზედაპირად. ეს იდეა 1933 წლიდან მოდის, რომ უდაბნოში გზები გაეყვანათ. ქვიშის გადალღობა არაპრაქტიკული აღმოჩნდა უდაბნოში, თუმცა მთვარის ბაზისთვის შესაძლოა საუკეთესო გზა იყოს. სასურველი არაა გიგანტური ლაზერის გადატანა მთვარეზე. შეიძლება დიდი მსხვილი შუშის მაგივრად გამოიყენონ ფრენელის ლინზა, რომელიც აკონცენტრირებს მზის სინათლეს. მისი ზომა მხოლოდ 2.5 მეტრი იქნება სიგანეში, მაგრამ სამხრეთ პოლუსის გეოგრაფიული მდგომარეობის გამო შეიძლება ლაზერიც დაგვჭირდეს. თან ეს პროცესი ნელია. ESA-ს PA ექსპერიმენტის შეფასებით 100 კვადრატულ მეტრ აეროპორტის საზომით 2 სანტიმეტრის სისქის ზედაპირის მიღწევა შესაძლებელია დაახლოებით 115 დღეში. ეს არის 100-ჯერ ნელი პროცესი, ვიდრე ტრადიციულ ასფალტის დაგებას სჭირდება. მაგრამ ჩვენ მთვარეზე ბევრს ვიმოძრავებთ. ჩვენი მთავარი ტრანსპორტი იქნება წნევის მქონე როვერები, შთაგონებული იაპონიის კოსმოსური პროგრამისა და Toyota's Lunar Cruiser-ით. მოკლედ, მთვარის ზედაპირი ჯერ ისევ კარგადაა გასათვლელი, რათა ნაკლებად საფრთხის შემცველი გახდეს იქ მყოფი ასტრონავტებისა და მეცნიერებისათვის. შესაძლოა პატარა მტვრის ნაწილაკმა თუნდაც სკაფანდრი ან გასაბერი მოდული ისე დააზიანოს, რომ ასტრონავტის სიცოცხლე კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. რაც ბუნებრივია, არც ერთ კოსმოსურ სააგენტოს არ უნდა. რაც არ უნდა ავტოკრატიულ სახელმწიფოს ეკუთვნოდეს იგი. ავტოკრატიულ სახელმწიფოს ხაზი იმიტომ გავუსვი, რომ ასეთი პოლიტიკური მოწყობის სისტემებში ადამიანის სიცოცხლის ფასი დიდად არ აქვს. მეორე საკითხია, სად ვიცხოვრებთ. მოკლებადიან საცხოვრებლად NASA-მ შექმნა Foundation Surface Habitat-ი, სამსართულიანი კონსტრუქცია, მეტალის ჩარჩოთი და გასაბერი მოდულით. განყოფილებით, რომელშიც 4 ადამიანიდან 2 მუდმივად იმყოფება ბაზაზე, დანარჩენი კი გარე პერიმეტრზეა. პირველ სართულზე სარკმელი და ჰერმეტული საცავებია, მეცნიერული ლაბორატორიაც. მეორე სართული გასაბერი მოდულია, ჰიგიენისა და ვარჯიშის სივრცე, ბიოლოგიური ლაბორატორია, მცენარეების, ცხოველების შესწავლისთვის. მესამე სართულზე ძირითადი სივრცეა, საწოლებით, სამედიცინო აპარატურით, სამზარეულო მოწყობილობებით და სამუშაო კომპიუტერული ტექნიკით აღჭურვილი. აქ ასევე იქნება ადამიანის საკვლევი ლაბორატორიაც, იმის დასადგენად, თუ როგორ მოქმედებს მთვარის გარემო ადამიანის სხეულზე. ანუ, ჯერ სანამ ქალაქს ავაშენებთ, მანამ მინიმალური ბაზის განთავსებაც კი დიდ თავსატეხებთან არის დაკავშირებული. მთვარის მხოლოდ მონახულება და მისი ზედაპირიდან მცირეოდენი ნიმუშების წამოღება კაცობრიობამ მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში წარმატებით განახორციელებული მთვარის მისიებით უკვე მოახერხა. თუმცა, ჩვენ მთვარე კაცობრიობის მეორე სახლად თუ არა, სამაშველო გზად და, ასე ვთქვათ, კოსმოსურ პიტ-სტოპად უნდა ვაქციოთ.
შორეული მოგზაურობებისთვის. თუ ეს უპირველესი საჭიროება გადავლახეთ, შემდეგი თავსატეხი იქნება მუდმივი საცხოვრებელი სტრუქტურების მშენებლობა. უნდა გავუძლოთ კოსმოსურ რადიაციას, ტემპერატურულ უკონტროლო ცვლილებებსა და მეტეორიტების შეტევებს. წინააღმდეგობა გავუწიოთ. ამ მიზნით ბრუნდებით ადამიანთა არქიტექტურის საწყისებთან, აშენება აგურისგან. მეცნიერება გაარკვიეს, რომ შეგვიძლია მთვარის მტვერით აგურების გამოცხობა ადგილზე. ბაზის გარეთა პერიმეტრის შესაძლოა სწორედ ამ აგურებით მოპირკეთდეს. ის დედამიწელ მთვარელებს დაიცავს რადიაციიდან, მიკრომეტეორიტებისგან და შეამცირებს გათბობა-გაგრილების საჭიროებას. ჩინეთმა უკვე დაიწყო მთვარის აგურების ტესტირება Moonpot Vessels კონსტრუქციით, რომელსაც კვერცხის ფორმა აქვს. რობოტების მიერ სამშენებლო ტექნოლოგიები აეწყობა, მათ შორის აგურების ამამზადებელი 3D პრინტერი. 2024 წელს ექსპერიმენტი შედგა, რამდენიმე განსხვავებული შემადგენლობის სიმულირებული მთვარის მიწისგან აგურების შექმნა შესაძლებელი გახდა. იმავე წლის ნოემბერში აგურები კოსმოსურ სადგურ ტიანონგზე გადაიტანეს. 3 წლის განმავლობაში აგურები ექსტრემალურ ზონაში, ვაკუუმში, რადიაციულ დასხივებასა და მკვეთრ ტემპერატურულ ცვალებადობაში გამოიცდებოდა, რათა ენახათ, რამდენად გამძლე იყო ეს ნაკეთობა. ასევე არსებობს უფრო ხისტი კონცეფცია, შუშის გარსში მოქცევა, სათბურისებრი გიგანტური სფეროსახით. ეს კომპანია Skyports-ის იდეაა, მხარდაჭერილი NASA IAC-ის მიერ. თუმცა შუშა მთვარის მტვერის დამსახურებით დაიფხნება. მთვარეზე არანაირი ატმოსფერო არ არის და გრავიტაციაც ძალიან მცირეა. შესაბამისად, თამამი ექსპერიმენტებისთვის ის არ გამოდგება. ყველაფერი 1000 გზის უნდა გადამოწმდეს. მთვარის მტვრისგან გათავისუფლება ნომერ პირველი ამოცანაა, რადგან თუ ასე არ მოხდა, ის ყველა სხვა დანარჩენ ეტაპს ჩაშლით ემუქრება. მაგრამ კიდევ არის ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. მთვარის ზედაპირზე დაცემული მზის სხივები საკმარისია საჭირო ელექტროენერგიის მისაღებად. თუ ამ ყველაფერს თავი იდეალურად გავართვით, ცხოვრებისთვის ერთი უმთავრესი რამ იქნება საჭირო. ეს არის ენერგია. ბუნებრივია, მზის ენერგია ხშირია და ამას ასტრონავტები გამოიყენებენ. მაგრამ ეს ამხელა ბაზისა თუ ქალაქის მომარაგებისათვის არც საკმარისი იქნება და არც სტაბილური. მზის სხივების მთავარი პრობლემა ისაა, რომ მთვარე დღე-ღამის ციკლში ძალიან ნელა მოძრაობს. 2 კვირა ნათელია, 2 კვირა კი ბნელი. ეს პრობლემა არ იყო იმ ადამიანური მისიებისთვის, რომელიც 3-4 დღიანი იყო. მაგრამ ავტონომიურ ლენდერებსა და როვერებს 14 დღეზე მეტხეს მუშაობა მზიან ნაწილში არ შეეძლებათ. შემდეგ 14 დღეში კი შესაძლოა გაიყინოს და ფუნქციები მოეშალოს. ყველაზე კარგი წყლიან ყინულამდე მისასვლელი ადგილებია ჩრდილში, რადგან იქ არ მივა მზის ენერგია. ამიტომ ენერგიის წყაროს პასუხია ბირთვული ენერგია. ბირთვული ენერგიით მომარაგების ტექნოლოგია ჯერ კიდევ არ არის შემუშავებული. თუმცა ჩინეთი უკვე წლებია იყენებს ბირთვულ როვერს მთვარის უკანა მხარეს. NASA-მ მარსისათვის და Voyager პრობებისთვის გამოიყენა მსგავსი ტექნოლოგია, მაგრამ ეს უფრო პატარა ოპერაციებია, ვიდრე დიდი ენერგოსადგური. მთვარის ბაზისათვის ჩვენ გვჭირდება ბირთვული ელექტროსადგური და NASA უკვე რამდენიმე წელია მუშაობს Fusion Surface Power პროექტზე. ის იყენებს ბირთვულ რეაქციას, რომელიც დედამიწაზე სტანდარტია. ურანიუმის საწვავის ატომების დაშლას მოაქვს დიდი ენერგია. სივრცეში, სადაც წყალი არ არის, უნდა გამოვიყენოთ Brighton კონვერტერი ელექტროენერგიის შექმნისათვის. ამ იდეაში ყველაზე კარგი ისაა, რომ კრატერების ჩრდილში მდებარე ასეთი რეაქტორები არ გადახურდება. რეაქტორები მცირე ზომის უნდა იყოს. NASA-ს მოთხოვნის მიხედვით წონა არ უნდა აღემატებოდეს 6 ტონას და ზომები არ უნდა აღემატებოდეს საშუალო ავტომობილისას. ეს აქაური ბირთვული სადგურისათვის ძალიან პატარა მოცულობაა, მაგრამ კოსმოსური სისტემისათვის საკმარისად დიდია. Rolls-Royce ლიდერია კოსმოსური ბირთვული ტექნოლოგიების წარმოებაში. ბევრს ჰგონია, მხოლოდ მანქანებს აწყობს, მაგრამ რეალურად 60 წელია უშვებს ბირთვულ რეაქტორებს ბრიტანეთის წყალქვეშა ნავებისთვის. მისი მიკროდიზაინის მქონე რეაქტორები 50-დან 100 კილოვატამდე ელექტროენერგიას გამოიმუშავებს, რაც საკმარისია მცირე ქარხნის ან რამდენიმე საშუალო სახლისათვის. მხოლოდ ერთი ასეთი სადგურის ქონით ავაგებდით მთვარის პირველ პატარა ბაზას, ხოლო რამდენიმის ერთმანეთთან დაერთებით მთვარის ქალაქსაც გავმართავდით. ასეა, მთვარეა ჩვენი პირველი ბილიკი დედამიწის მიღმა, სოლარული სისტემისგან სწრაფვისათვის. ერთგვარი კარიბჭია დიდი კოსმოსური თავგადასავლებისთვის. ჩვენ შეგვიძლია არა მხოლოდ ვიცხოვროთ მთვარეზე, არამედ ვიზრუნოთ შენობასა და გაფართოვებაზე. რადგან უკვე ვიცით რა არის საჭირო მთვარეზე მუდმივი საცხოვრებელი ბაზისა თუ ქალაქის მშენებლობისათვის, ახლა მოდი უფრო მეტი დეტალი გავიგოთ ამ გეგმის შესახებ.
როგორია NASA-ს გეგმა დეტალებში და ვისთან თანამშრომლობს ამერიკული აერონავტიკის სააგენტო. NASA თანამშრომლობს Firefly Aerospace-თან, რომელიც ამ დრომდე ერთადერთი ამერიკული კომპანიაა, რომელმაც წარმატებით შეძლო მთვარეზე თავისი კერძო Blue Ghost 1 მისიის დასმა 2023 წლის მარტში. მთვარის სამხრეთ პოლუსზე წარმატებით დაჯდომა NASA-სა და მის კომერციულ პარტნიორებთან ერთად რთული გამოწვევა იყო. კიდევ ერთმა ამერიკულმა კომპანიამ Intuitive Machines-ი ბოლო 2 წელიწადში ორჯერ სცადა აქ დაჯდომა. თუმცა ორივეჯერ წარუმატებლად. Firefly-ის Blue Ghost-ი უფრო ადრე დაეშვა მთვარის ჩრდილოეთ ნახევარსფეროში, რაც შედარებით ადვილი ამოცანაა, განსხვავებით სამხრეთ პოლუსის რთული რელიეფისა და ღრმა ჩრდილებისგან. თუმცა, NASA აშკარად დარწმუნებულია, რომ ამ გამოწვევას თავს გაართმევენ და Firefly-ს ენდობა მინიმუმ 2 მნიშვნელოვან სამეცნიერო მისიაში. Blue Ghost-ი სამხრეთ პოლუსზე წაიღებს მთვარის 2 ახალ როვერს. ერთს Moon Ranger-ი ერქმება. ეს როვერი შექმნილია NASA-ს ჯეტის პროპულსიის ლაბორატორიისა და კარნეგი მელონის უნივერსიტეტის თანამშრომლობით. Moon Ranger-ი ზომით პატარაა და შექმნილია იმისთვის, რომ დამოუკიდებლად გამოიკვლიოს მთვარის სამხრეთ პოლუსი წყლის ყინულის მოსაძებნად. რობოტის სტერეოკამერის სისტემა შექმნის მთვარის ზედაპირის სამგანზომილებიან რუკებს, რაც საშუალებას მისცემს როვერს იმუშაოს 100%-ით ავტონომიურად მაშინაც კი, როცა დედამიწასთან კომუნიკაცია არ იქნება. მეორე როვერს, რომელიც ამ მისიისთვის მზადდება კანადაში, ჯერაც არ აქვს სახელი. ესეც პატარა ზომის 4 ბორბლიანი პლატფორმაა, რომელიც მთვარის ზედაპირზე ახალ აღმოჩენებს გააკეთებს. ეს კანადური როვერი კოსმოსური სააგენტოსათვის პირველი მნიშვნელოვანი ქმნილებაა, გარდა მათი სახელგანთქმული რობოტიზებული ხელებისა, რომელიც წლებია წარმატებით მუშაობს საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე. ის ასევე გამოიკვლევს წყლის ყინულის არსებობას მთვარის სამხრეთ პოლუსზე. ასევე გაზომავს რადიაციის დონესა და ტემპერატურის ცვლილებებს. რაც საინტერესოა, კანადური როვერი იყენებს მზის ენერგიას, მაგრამ ასევე აქვს დიდი ელემენტი, რომელიც საშუალებას აძლევს 1 საათზე მეტი ხნის განმავლობაში იმუშაოს მთვარის მუდმივად ჩრდილოვან კრატერებში, სადაც სრული ბნელეთია. მეცნიერები სწორედ ამ ადგილებს მიიჩნევენ ყველაზე წყალუხვად. კერძოდ, მათი აზრით, აქ არის დიდი რაოდენობით წყლის ყინულის მარაგები. ეს ასევე ნიშნავს, რომ ამ როვერს სხვა როვერებისგან განსხვავებით შეუძლია გადარჩეს 14 დღიანი მთვარის ცივი ღამის პირობებში და კვლავ გააგრძელოს კვლევები მთვარის დღეების განმავლობაში. Firefly Blue Ghost-ი ასევე წაიღებს 3 სამეცნიერო ხელსაწყოს. ერთია ლაზერული იონიზაციის მას სპექტრომეტრი, რომელიც რობოტული მკლავით და საწმენდით ააგროვებს რეგოლითის ნიმუშებს და შემდეგ დაარბილებს მას ლაზერის საშუალებით, რათა უმაღლეს დეტალებში გვაჩვენოს მისი შემადგენლობა ატომებისა და იზოტოპების დონეზე. ამერიკული წინა მისიების მსგავსად Blue Ghost-ი აღიჭურვება NASA-ს სტერეოკამერებით მთვარის მტვრის ზედაპირული კვლევებისთვის, ინსტრუმენტით, რომელიც ნაწილი იქნება იმ კვლევისა, რომლითაც უნდა გაირკვეს თუ როგორ ურთიერთქმედებს კოსმოსური აპარატი მთვარის ზედაპირზე არსებულ მსუბუქ მტვრიან რეგოლითთან. და როგორც სხვა ლენდერებიც, Blue Ghost-ი წაიღებს NASA-ს ლაზერულ რეტრო რეფლექტორთა მოწყობილობას, რომელიც საშუალებას გვაძლევს დედამიწიდან ლაზერული სხივი გავუშვათ, რომელიც უკან დაბრუნდება და მოგვაწვდის მთვარის დაშორების ზუსტ მონაცემებს. ეს არის ერთგვარი ამრეკლი აპარატი. სამხრეთ პოლუსის მისია გასაშვებად დაგეგმილია 2029 წელს. ეს იქნება Firefly-ისათვის ყველაზე ამბიციური გამოცდა, როგორც კერძო კოსმოსური კომპანიისთვის. Blue Ghost 1-ის წარმატების მიუხედავად, NASA-ს უკვე დამტკიცებული ჰქონდა ეს მისია მთვარის კომერციული ფრენებისთვის. შემდეგი მისია გასაშვებად დაგეგმილია მომდევნო წელს და ამჯერად Blue Ghosts მთვარის შორეულ მხარეს ჩაიტანენ, რომელსაც ხშირად მთვარის ბნელ მხარესაც უწოდებენ. სინამდვილეში ეს მხარე ბნელი არ არის, უბრალოდ დედამიწიდან არ ჩანს, მაგრამ ძალიან განსხვავდება ჩვენთვის ნაცნობი წინა მხარისგან. მთვარის ზედაპირის თხელი ნიადაგი შექმნილია ბაზალტური ლავით, რომელიც ცხელდება ზედაპირზე და არ ქმნის მკაფიო ფორმებს. თუმცა, რაც შეეხება გუმბათებს, ისინი სქელი სილიციუმის ლავის გაქვავების შედეგია, ანუ ჩამოყალიბდა მყარ და მჭიდრო გრანიტისებრ ქანად. საიდუმლოება იმაში მდგომარეობს, რომ სილიციუმის ლავა დედამიწაზე მხოლოდ ტექტონიკური ფენების შეჯახების დროს წყლის არსებობის პირობებში წარმოიქმნება. მთვარეს კი არ აქვს არც ტექტონიკური ფენები და არც წყალი თხევად მდგომარეობაში.
ამიტომ ეს გუმბათოვანი წარმონაქმნები არ უნდა არსებობდნენ. ყოველ შემთხვევაში კოსმოლოგიასა და გეოლოგიაში ჩვენი ცოდნის მიხედვით. ეს ნიშნავს, რომ აქ შეიძლება იყოს უცნობი ფაქტორები. როვერი შექმნილია, რათა მოიძიოს და შეაგროვოს უნიკალური ნივთიერება მთვარეზე, ჰელიუმ-3, რომელსაც აქვს პოტენციალი იყოს ბირთვული სინთეზის საწვავი, რაც დედამიწას უზარმაზარ ენერგიას მისცემს. მანქანა დაფუძნებულია AstroLab-ის Flex Rover პლატფორმაზე, რომელიც ატარებს რესურსების მოსაპოვებელ ხელსაწყოსაც. მას კი Interlun ამზადებს. სანამ პირდაპირ დაიწყებენ მთვარის ნადავლის მოპოვებას ბირთვული საწვავისთვის, კომპანიები როვერის ტესტირებას აწარმოებენ. ამ როვერს მთვარის ზედაპირზე დასვამს ასტრობოტი Griffin Lander-ი. აპარატის გაშვება 2025 წლის ნოემბერშია დაგეგმილი SpaceX-ის Falcon Heavy რაკეტით. პირველ მისიაზე Interlun-ი Flex Rover-ს აღჭურავს სპეციალური კამერით, რომელიც შეიქმნა NASA-სთან თანამშრომლობით. კამერა დაეხმარება კომპანიას დაადგინოს, რა მოცულობის ჰელიუმ-3 შეიცავს რეგოლითი. ამ როვერის კიდევ ერთი მიზანია ჰელიუმ-3-თან კავშირში მყოფი ტიტანის მდიდარი მინერალების პოვნა. თუ ერთს იპოვიან, სავარაუდოდ მეორეც იქვე იქნება. როდესაც რეალურ მონაცემებს მიიღებენ ჰელიუმ-3-ის შესაძლო მარაგების შესახებ, Interlun-ი 2027 წლისთვის გეგმავს მეორე როვერის გაგზავნას, რომელიც ფოკუსირებული იქნება ნიმუშების შეგროვებაზე წინასწარ შერჩეულ ადგილებში. კომპანია ასევე ეძებს ჰელიუმ-3-ის შესაძლო მყიდველებს. 2024 წლის მაისში Interlun-მა განაცხადა ამერიკის შეერთებული შტატების ენერგეტიკის დეპარტამენტთან პარტნიორობის შესახებ, რომელიც დაითანხმა 3 ლიტრი ჰელიუმ-3-ის შეძენაზე 2029 წლისთვის. იმავე დროს Interlun-მა გააფორმა ხელშეკრულება კვანტუმ კომპიუტინგის სტარტაპ Mabel-თან, რომელიც 2029-დან 2035 წლამდე პერიოდში ყოველწლიურად გეგმავს 1000 ლიტრი ჰელიუმის შეძენას. მთავარია მიწოდება უზრუნველყონ. ეს მიუთითებს, რომ ჰელიუმ-3-ის გამოყენება შესაძლებელი იქნება არა მხოლოდ ბირთვული სინთეზისთვის, არამედ კვანტური კომპიუტერებისთვის, ეროვნული უსაფრთხოებისა და სამედიცინო გამოყენებისთვისაც. იმის მიუხედავად, რომ დედამიწაზეც არის ჰელიუმ-3, მომავალში გაზრდილი მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად ერთადერთი გზა მთვარე იქნება. დღესდღეობით Interlun-ი პატარა სტარტაპია, დაახლოებით 25 თანამშრომლით, მაგრამ ის პოზიციონირებს როგორც პირველი ამერიკული კომერციული ოპერატორი მთვარეზე. ის არ შეჩერდება მხოლოდ ჰელიუმ-3-ზე. Interlun-ი გეგმავს ინდუსტრიული ლითონების, დედამიწაზე იშვიათად მოპოვებადი ელემენტების შეგროვებას, რათა შექმნას გრძელვადიანი პირობები მთვარეზე ადამიანის ყოფნისათვის. როგორ გააკეთებენ ამას, ჯერ უცნობია. კომპანიაში ამბობენ, რომ აქვთ პატენტირებული ტექნოლოგია, რომელიც წარმოადგენს უფრო პატარა და მსუბუქ ტექნოლოგიას მთვარის ზედაპირზე მისასვლელად. ამბობენ, რომ ის 10-ჯერ ნაკლები ენერგიით მუშაობს, ვიდრე სხვა სისტემები. ამ დაპირებამ კომპანიას უკვე მოუტანა $18 მილიონ მეტი დაფინანსება და ეს შეიძლება იყოს პირველი ნიშანი მთვარის ოქროს ბუმის, რომელიც მალე დაიწყება. თუ კომპანიები, როგორიცაა Firefly, შეძლებენ შექმნან საიმედო და ხელმისაწვდომი დასაშვები, იგივე ლენდინგ პლატფორმა მთვარის ნებისმიერ ადგილზე, მაშინ მალევე დაიწყება მთვარის რესურსების ინდუსტრია. რა თქმა უნდა, ჯერ სამეცნიერო კვლევებია პრიორიტეტული, მაგრამ მთვარის რბოლაში ჩართულები დარწმუნებით ამბობენ, რომ მთვარეზე არის ფული და ადამიანები იპოვიან გზას, როგორ მიიღონ ის. აი ასეთი ამბებია უახლოეს მომავალში დაგეგმილი მთვარეზე. ბაზების აგებამდე და მთვარის რესურსების მოპოვებამდე კი ჩვენს ბუნებრივ თანამგზავრს ასტრონავტები უნდა დაუბრუნდნენ. ამისთვისაა შექმნილი NASA-ს Artemis-ის პროგრამა. ამაზე არაერთხელ მისაუბრია, ამიტომ მთლიანად პროგრამაზე აღარაფერს ვიტყვი. თუმცა ყურადღებას გავამახვილებ მესამე ნაწილზე, Artemis 3-ზე, რომელიც მთვარეზე ასტრონავტების დასხდომას უზრუნველყოფს. Artemis-ი არის 21 საუკუნეში ჩვენი დაბრუნება მთვარეზე. ამას NASA და სხვა საერთაშორისო კოსმოსური სააგენტოები ერთობლივად უზრუნველყოფენ. მზარდი გლობალური კოსმოსური ინდუსტრიის წარმომადგენლები გამოიკვლევენ დედამიწის უახლოეს მეზობელს ახალი რობოტული სისტემებით, მაგრამ სად იმოგზაურებენ ჩვენი ასტრონავტები? მთვარე სამეცნიერო აღმოჩენების საგანძურია და NASA მზერას სამხრეთ პოლუსისკენ მიმართავს. ეს მისტიკური რეგიონი შეიცავს მაღალ მთებსა და ღრმა კრატერებს, რომლებიც ქმნიან უნიკალურ სანახაობას, სადაც თითქმის უწყვეტადაა მზის ნათება, განსხვავებით იმ ღრმა ადგილებიდან, სადაც მზის სხივი არასოდეს ეცემა. Artemis-ის 3 იქნება კაცობრიობის დაბრუნება მთვარის ზედაპირზე, პირველად 1972 წლის შემდეგ.
NASA-მ გამოავლინა 13 რეგიონი სამხრეთ პოლუსის მახლობლად, რომლებიც ხომალდის მოდულის დაშვებისას უსაფრთხოების კრიტერიუმებს აკმაყოფილებენ. იძლევა შესაძლებლობას მოვძებნოთ და მოვიპოვოთ მთვარის რესურსები. თითოეული რეგიონის შესწავლა ასევე დაგვეხმარება უფრო მეტის გაგებაში მთვარის ისტორიაზე და უკეთესად გაგვაგებინებს ჩვენს ადგილს მზის სისტემაში. ეს 13 კანდიდატი დაშვების ზონა წარმოადგენს მრავალფეროვან გეოგრაფიულ ფორმებს მთვარის სამხრეთ პოლუსზე, მწვერვალები და დიდი კრატერები. ეს გეოლოგიური სტრუქტურები ერთდროულად აჩვენებენ და ინარჩუნებენ მილიარდობით წლის გეოლოგიურ ისტორიას. რობოტული ორბიტერებისა და როვერების დახმარებით NASA და გლობალური სამეცნიერო საზოგადოება გააგრძელებენ ამ რეგიონების შესწავლას. იქამდე, სანამ კონკრეტულად აირჩევენ არტემისის 3-ის ეკიპაჟის დასაშვებ ადგილს. ამ გაბედული ექსპედიციისთვის შერჩეული ასტრონავტები პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით ნათეს მოჰფენენ მზის სისტემის ყველაზე ბნელ და ღრმად მდებარე არეალებს, რაც ასევე გამოავლენს სამყაროს უძველეს საიდუმლოებებს. მისის განსახორციელებლად თავდაპირველად 2025 წელი მოიაზრებოდა. შემდეგ მიიხდნენ, რომ კორონა პანდემიის შეზღუდვების, არასათანადო პოლიტიკური ნებისა და ხარჯების შეფერხების წყალობით პროგრამა ამ ვადაში ვერ ჩაედეოდა. ამიტომ თარიღი 1 წლით გადაწიეს, თუმცა არც 2026 წელია ზუსტი დრო. ეს არის სავარაუდო თარიღი, რადგან ამ მისიისთვის NASA-მ და მისმა დამხმარე კომპანიებმა უამრავი ტექნიკური საკითხი უნდა გადაწყვიტონ, რაც ბუნებრივია ასტრონავტების უსაფრთხოებას და ამ უძვირესი მისიის წარმატებით დასრულების გარანტიებს უკავშირდება. მოკლედ, ამ ეპიზოდში შევეცადე მარტივად გამეცნო თქვენთვის მთვარეზე დაბრუნებისა და მასზე დასახლების უახლესი გეგმების შესახებ. თუ რაიმე გამოვტოვე ან გაინტერესებთ, კომენტარის სახით გამოხატეთ თქვენი მოსაზრება. მოიწონე და გაუზიარეთ ხვებს ეს ვიდეო და რაც მთავარია, მთავარი თხოვნა. გამოიწერე ჩემი YouTube არხი. ახლა კი წავედი.